მოგესალმებით. დღეს მინდა ვისაუბრო პროგრამირებულ რეკლამირებაზე. მოდით გავმარტოთ, რას ნიშნავს ციფრული რეკლამირება, ანუ იგივე პროგრამირებული რეკლამირება. ნებისმიერი სარეკლამო როლიკი ან ბანერი, რომელიც გვხვდება სხვადასხვა საიტებზე ვიზიტის დროს ან აპლიკაციების მოხმარების დროს, ყველა ამ სარეკლამო ბანერის ან როლიკის განთავსების შედეგია ციფრული რეკლამირება. და ეს ხდება ავტომატურად შესაბამისი სარეკლამო კომპანიების მიერ. და არ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში მომხმარებელი რა მოწყობილობით ათვალიერებს საიტს. ეს იქნება ლეპტოპი, პლანშეტი, ტელეფონი თუ პერსონალური კომპიუტერი. თქვენ სლაიდის მარჯვენა მხარეს ხედავთ ეგრეთ წოდებულ საიტების შაბლონს და წითელი მართკუთხედებით მონიშნულია ადგილები, სადაც ამა თუ იმ საიტზე ან ბლოგს აქვს სარეკლამოდ გამოყოფილი ადგილი. ესე ვთქვათ, საიტებზე ეს ადგილები იყიდება სარეკლამოდ და რომები მოცემულია პიქსელებში. მარჯვენა მხარეს ხედავთ მაგალითად CNN-ის საიტს და ამ საიტზე მონიშნულია ადგილები წითელი მართკუთხედებით, სადაც განთავსებულია სხვადასხვა სახის და შინაარსის რეკლამები. სანამ ციფრული რეკლამირების სტრუქტურის ახსნაზე გადავალ, თუ როგორ მუშაობს ციფრული რეკლამირების პროცესი, მანამდე მინდა განვიხილო საიტებზე რეკლამის განთავსების ძველი მოდელი. ეს მოდელი მუშაობს ჯერ კიდევ დიდწილად საქართველოში და ძველი მოდელის პირობებში საიტის მეპატრონე, ამ შემთხვევაში CNN-ის საიტის მეპატრონე, მიმართავდა Coca-Cola-ს, Nike-ს, McDonald's ან Dunkin' Donuts შემდეგი წინადადებით. იცით, ჩემ საიტზე შემოდის დაახლოებით 10 მილიონი იუზერი, ვიზიტორი, საიტი საკმაოდ დატვირთულია და მე მაქვს საიტზე სარეკლამო ადგილი და დაინტერესების შემთხვევაში მე შევძლებდი განმეთავსებინა თქვენი პროდუქტის რეკლამა ჩემ საიტზე. ან არის მეორე ვარიანტი, მაგალითად თუ თქვენ ხართ რომელიმე პროდუქტის მწარმოებელი და გინდა თქვენი პროდუქტი განათავსოთ საიტზე და ალბათ უპრიანი იქნება განათავსოთ ისეთ საიტზე, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი ვიზიტორი, ბევრი ყავს. ამ შემთხვევაში ავკრიფავდი მაგალითად Top G საიტს, სადაც არის საიტების რეიტინგების მიხედვით, ამ შემთხვევაში პირველ ადგილზე არის რეიტინგით საიტი აჭარა.net-ი, კონკრეტულად გვერდი ფილმებისა და სერიალები ქართულად, ანუ ეს გვერდი, სადაც ფილმები და სერიალები არის ატვირთული, როგორც ხედავთ, საქართველოში უმრავლესობა უყურებს ფილმებს და სერიალებს და ლურჯ მართკუთხედში მოთავსებული არის საშუალო ვიზიტების რაოდენობა დღეში, ანუ უნიკალური IP მისამართების რაოდენობა ეს 412,000 ცალი და წითელ მართკუთხედში მოთავსებული არის თვის ჭრილში რამდენი IP-დან მოხდა ამ საიტზე ვიზიტი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციაა. და შესაბამისად უკავშირდებით ალბათ აჭარა.net-ის ხელმძღვანელობას და უთანხმდებით ფასზე, რომ განათავსონ მათ საიტზე თქვენი პროდუქტის რეკლამა. ეს არის ეგრეთ წოდებული ძველი მეთოდი და რომელიც არ არის მოქნილი და არ არის გამართლებული, რა თქმა უნდა. და სად ერთვება საქმეში ციფრული რეკლამირება. და ამაზე ღირს დაფიქრება. თუ როგორ ხდება ხელოვნური ინტელექტის დახმარებით მილიონობით საიტზე თუ აპლიკაციაზე რეკლამების განთავსება, ისე რომ სხვადასხვა მომხმარებელი ერთსა და იმავე საიტზე ვიზიტის დროს, ან აპლიკაციაზე ვიზიტის დროს, სხვადასხვა სარეკლამო როლიკს ხედავს. როგორც ნებისმიერ ბაზარზე, არ აქვს მნიშვნელობა ეს ფიზიკური ბაზარი იქნება თუ ვირტუალური ბაზარი, ფასს განაპირობებს მოთხოვნა მიწოდების ბალანსი. ციფრული რეკლამების დროსაც სწორედ ესე ხდება. არსებობენ კომპანიები, რომლებიც უზრუნველყოფენ სარეკლამო ბაზარზე საიტებზე და აპლიკაციებზე არსებული სარეკლამო ადგილების მიწოდებას. სლაიდზე ხედავთ ამ კომპანიების ჩამონათვალს, ესენი არიან ეგრეთ წოდებული SSP კომპანიები, ანუ supply side მიწოდების მხარე. ავიღოთ მაგალითად AppNexus-ი, ვინაიდან AppNexus ყველაზე ბევრ საიტთან და ყველაზე ბევრ აპლიკაციასთან აქვს წვდობა. და ეს კომპანია ემსახურება უამრავ აპლიკაციას, მაგალითად როგორიც არის Pandora, სათამაშო აპლიკაციები, უამრავი, იგივე Shazam და სხვა. ისევე როგორც უამრავ საიტს ემსახურება. AppNexus-ი უზრუნველყოფს ყველა ამ აპლიკაციაზე და საიტზე სარეკლამო ადგილების გაყიდვას ბირჟაზე. გასაგებია, ხო? სისტემის მეორე მხარეს არიან კომპანიები, რომლებიც მუშაობენ უკვე კომპანიებთან, რომელ კომპანიებსაც სურთ თავიანთი პროდუქტის ან სერვისების შესახებ რეკლამების განთავსება სხვადასხვა საიტებზე თუ აპლიკაციებზე. ეს კომპანიები უკვე არიან DSP კომპანიები, ანუ Demand Side კომპანიები. ეს არის მოთხოვნის მხარე. ავიღოთ მაგალითად
ამ შემთხვევაში trade desk-ი, ვინაიდან trade desk-ი არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მომუშავე კომპანიებთან, რომელმაც უამრავი კომპანიის სარეკლამო მოთხოვნები იცის და ის აგენერირებს ამ მოთხოვნების მიწოდებას საიტებზე თუ აპლიკაციებზე. ეს მაგალითად trade desk-ის შემთხვევაში ავიღე 4 კომპანია: Nike, McDonald's, Coca-Cola და Dunkin' Donuts. მას ასე სისტემას აქვს ესეთი სახე. ერთ მხარეს არიან SSP კომპანიები, ამ შემთხვევაში AppNexus-ი, რომელიც მუშაობს უამრავ აპლიკაციასთან და ასევე მუშაობს უამრავ საიტთან. მეორე მხარეს კი არის DSP კომპანია, ამ შემთხვევაში Trade Desk-ი, რომელმაც იცის რომელ კომპანიას სურს რეკლამის განთავსება. ამ ორი კომპანიის ურთიერთობა მხედველობაში მაქვს SSP მხარეს AppNexus-ი და DSP-ის მხარეს Trade Desk-ი ხდება სწორედ ვირტუალურ ბირჟაზე. ამ კომპანიების მოთხოვნა მიწოდება ზუსტად ხდება ვირტუალურ ბირჟაზე. ვირტუალურ ბირჟას რა მნიშვნელობა აქვს? ამას კიდე სხვა ბჭობის საგანია, ამ ვიდეოში ამას არ განვიხილავ. სანამ კონკრეტულ მაგალითზე გადავალ, მინდა მანამდე განვიხილო და თქვენი ყურადღება მივაპყრო იმ მონაცემებზე, რისი მიხედვითაც საიტებზე და აპლიკაციებზე თავსდება სარეკლამო რგოლები. პირველ რიგში, რა სურს რეკლამის დამკვეთს? მინიმუმ ინფორმაცია, ეს არის მომხმარებლის ასაკი, მომხმარებლის სქესი, ლოკაცია, სად იმყოფება მომხმარებელი და საიტის ან აპლიკაციის შინაარსი. გასაგებია, ხო? რა მონაცემებს ფლობენ სარეკლამო ტექნოლოგიური კომპანიები, ამ შემთხვევაში AppNexus-ი, ვინაიდან მან იცის საიტის შინაარსი და ასე შემდეგ. ეს AppNexus-ი ფლობს შემდეგი სახის ინფორმაციას: მომხმარებლის ასაკს, საიდან ამას ცოტა ხანში გეტყვით, მომხმარებლის სქესს, ლოკაციას, სად იმყოფება მომხმარებელი, საიტის ან აპლიკაციის შინაარსს, ასევე ფლობს სარეკლამო ბანერის ზომას პიქსელებში, მომხმარებლის მიერ საიტზე დახარჯულ დროს, მოწყობილობის ID და IP მისამართს და ზოგ შემთხვევაში PII-ს. PII არის პერსონალური საიდენტიფიკაციო მონაცემები და მხოლოდ მას მერე საჯაროვდება, თუ მომხმარებელი დაეთანხმება, რომ მისი მონაცემები გასაჯაროებული იქნას მესამე მხარისთვის. მაგალითად, თქვენ შეგხვედრიათ ალბათ pop-up პანჯარა რომელიმე პლატფორმის, მაგალითად, როდესაც გადმოწერ WhatsApp-ი ითხოვს სრულად წვდომას თქვენს ყველა მონაცემებზე. თუ აქ OK-ს მისცემთ, ეს ნიშნავს, რომ WhatsApp-ი უკვე უფლებამოსილია თქვენგან გაასაჯაროოს თქვენი მონაცემები. აქ იცის ტელეფონის ნომერი, თქვენი ასაკი, მდედრობითი სქესის წარმომადგენელი ხართ თუ მამრობითი სქესის და ასე შემდეგ. მოკლედ, ეს აპლიკაციები აგროვებენ ამ მონაცემებს, იმიტომ რომ შემდეგ ეფექტურად გაყიდონ რეკლამები თავიანთი პლატფორმებიდან. ეს მნიშვნელოვანი ინფორმაციაა. მაგალითად, ეხლა თქვენ ტელეფონის ეკრანზე ხედავთ, გახსნილია საიტი www.weatherbug.com და საიტის ბოლოში ხედავთ წითელ მართკუთხედს, რომელიც არის გამოყოფილი რეკლამის განსათავსებლად. საიტიდან იგზავნება შეთავაზება AppNexus-ში, რომ საიტზე კონკრეტულ ადგილზე არის სარეკლამო ადგილი. სინამდვილეში ამ მოთხოვნას აქვს ესეთი პროგრამული სახე. ეს მოთხოვნა ესე იგზავნება, ამ სახით იგზავნება და სადაც არის განთავსებული ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია საიტის და მომხმარებლის შესახებ. ვინც ამ კონკრეტულ საიტს უყურებს კონკრეტულ მომენტში, კონკრეტული გეოგრაფიული არეალიდან, კონკრეტული გეოგრაფიული წერტილიდან. პირველი, ეს არის ბანერის ზომა, ხედავთ აგერ 320 პიქსელი სიგანე, 50 პიქსელი სიმაღლე. შემდეგ მოდის საიტის მისამართი, ანუ რა საიტს უყურებს იუზერი. შემდეგ მოდის ინფორმაცია, რა მოწყობილობიდან ხდება ამ საიტის ნახვა, ამ შემთხვევაში Apple-ის ტელეფონიდან, რომელსაც ემსახურება AT&T მობილური ოპერატორი. შემდეგ მოდის ინფორმაცია მომხმარებლის ID ნომრის შესახებ. ამ ID ნომრის შენახვა ხდება ID-დან იციან, როდესაც ID-ს ნახავს სარეკლამო რეკლამის გამყიდველი უკვე იცის იუზერი, როდეს პირველად რომ მოხდება ეს ბაზაში. შემდეგ მოდის იუზერის ლოკაცია, სად იმყოფება ის კონკრეტულად, ანუ გრძედი განედი, ამას მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ მაგალითად კონკრეტულ გრძედზე და განეგზე თუ რეკლამის მომწოდებელმა იცის ამინდია კონკრეტულ დღეს, მაგალითად ნაყინების მწარმოებელ კომპანიას, მაგალითად ისეთი როგორც არის, არ ვიცი, Baskin Robbins-ი არ სურდეს ცუდამინდში იუზერს აჩვენოს თავისი ნაყინის რეკლამა. ხო, ეს ზედმეტად დახარჯული სარეკლამო ხარჯი გამოდის და ყოველ შემთხვევაში, ანუ ლოკაციას ძალიან ბევრი მიმართულებით იყენებენ. მაგალითად, ლოკაციას იყენებენ თუ თქვენ კონკრეტულ ადგილზე
Nike-ის მაღაზიაში ჩაუვლით, თქვენ შეიძლება იმ მომენტში მოგივიდეთ Nike-ის რეკლამა, რომ თქვათ არის 25%-იანი ფასდაკლება მაღაზიაში და შემოიხედე და როდესაც რეკლამის განმათავსებელმა კონკრეტულად აი ეს ინფორმაცია იცის, ის უფრო ეფექტურად განათავსებს რეკლამას ამა თუ იმ საიტზე თუ ამა თუ იმ აპლიკაციაზე. შემდეგ მოდის ეს ტელეფონი კონკრეტულად იმყოფება შეერთებულ შტატებში, ასევე არის zip კოდი, ქვეყნის კოდი და შემდეგ არის ქვეყანა, ქალაქი ნიუ-იორკი. წარმოიდგინეთ, ეხლა რა სახის ინფორმაცია იგზავნება იმისთვის, რომ განთავსდეს კონკრეტული რეკლამა იუზერისთვის. მნიშვნელოვანი თემა არის. ეხლა განვიხილოთ კონკრეტული მაგალითი, ხედავთ აგერ ისევ ტელეფონზე, გახსნილი არის საიტი www.weatherbug.com, ბოლოში არის წინა მაგალითიდან სარეალი სარეკლამო ადგილი, სადაც უნდა განთავსდეს რეკლამა. მოთხოვნა იგზავნება SSP, ამ შემთხვევაში AppNexus-ში. AppNexus-ი კომპანია ათავსებს ამ მოთხოვნას ელექტრონულ ბირჟაზე. შემდეგ ბირჟა აგზავნის მოთხოვნას DSP, ამ შემთხვევაში Trade Desk-ში. Trade Desk-ი უკავშირდება მაგალითად Facebook-ს. Facebook-ი უბრუნებს დასტურს, ამ შემთხვევაში Trade Desk-ს რო აწყობს ამ ადგილზე თავისი რეკლამის განთავსება. Trade Desk-ი აგზავნის ბირჟაზე, ანუ ელექტრონულ ბირჟაზე, სადაც ხდება ამ ფასის დადგენა და შემდეგ ეს ბირჟა აგზავნის SSP-ში უკან აბრუნებს მოთხოვნას, რომ Facebook-ის რეკლამა არის მზად იმ ადგილზე განსათავსებლად. AppNexus-ი აგზავნის უკან ადგილს, დასტურს, რომ ანუ საიტს უგზავნის დასტურს, რომ არის ამ ბანერზე განსათავსებელი რეკლამა მზად და რამოდენიმე წამში Facebook-ის რეკლამა უკვე ადგილზე არის, ხედავთ აგერ. ეს ხდება წამის მეათასედებში დაახლოებით, ახლა დიდი საუბარი დამჭირდა, მაგრამ მერწმუნეთ, რომ ეს პროგრამირებულად ხდება და ამას ჭირდება წამების მეათასედი, რომ ეს რეკლამა განთავსდეს, ვთქვათ, აი ამ weatherbug.com-ზე. და ძირითადად ეს აი ამ სახით თავსდება აპლიკაციებზე და საიტებზე რეკლამა. ესე მუშაობს პროგრამირებული რეკლამირება და სისტემა, რომელიც მსოფლიოში უამრავ საიტზე და აპლიკაციაზე ათავსებს სარეკლამო რგოლებს თუ სარეკლამო ბანერებს. და ამ მიმართულებას საკმაოდ დიდი ბაზარი აქვს და ეს არის სწორედ რეკლამირების მომავალი. ამ მომენტისთვის სულ ეს მინდოდა მეთქვა. დიდი მადლობა.